გამარჯობათ მოგესალმებით დღესაც წარმოვიდგენთ Minecraft Survival-ის ეპიზოდი მე-6-ს და ჩემ მეგობართან ერთად ნიკა გამერთან ერთად. მიცემ ნიკა. წავალთ და ის თუ ნახეთ წინა ვიდეოები, ნახავთ რომ ღორები მოვიყვანე მე და ის ფერმაც თითქმის მე გავაკეთე. და ეხლა გვინდა რომ აი აქ ღორების ფერმა გავყავით შუაზე, ხედავთ თქვენც. აქეთაა ღორები, აქეთ გვინდა ძროხები. და ეხლა ჩვენ წავალთ ძროხებზე რა და აი აქ ფერმა ცოტა სხვანაირი გავაკეთე რა, აი ასე. რა უფრო ბევრი მოსავალი გქონდეს და ნიკა შენ იქ წადი და მე აქეთ წავალ სადმე. მე აქეთ მიდივარ, თუ ხედავ. ხო, რავი წადი და მე აქეთ წავალ ტოქში. ხედავ. სათხარ აბა. აი ადგილი შევა. სათხარ. ხეში. ხედავ. ცხამთას იქით წავი. წინა ვიდეოში. ხო, წინა ვიდეოში აქეთა სადღაც ორი ძროხა ვნახე თუ ცხარი, არ ვიცი ზუსტად. თუ ცხარი შეგვიტყვა, ცხარის წამოიღვა პრობლემა არა ბიჭო. ცხარი იქ მოდის. აი რაც ძროხი, რისით ძროხი, ანუ იმით ხორბლით. ხო. აი ერთი ძროხა, აი. აი ორი ძროხა უკვე. ჯერ დავათვალიეროთ. 3, 4 ნიკა, 4 ცხარიცა. მოდი ჩემთან მოდი. ტიპო მოდი. აი აქ წინ გაიხედე. შენეგენ წამოიყვა, მე აი ეგეთ შევეცდები. აი სამოვიყვანო. აი მოდი. სახლიც საით არის მე? მოიცა იქითაც ხუა შელამერო. ეგ შეწაიყო. აი იქითაც ხუა შელამერო ბავშვო. ცხარიც მომყვება. ეგენი შეწამოიყან. მოდი ბიჭო, ერთი უნდა წაიყვანო. 3 უკვე. აი ესე ჩაუვალი, მოდი იქით აღარ წავალ. მოდით. ოპა, 4, აუ ახარ ჩავადეთ რა. ბიჭო, ცხარში ჩავავალ. კი კაცო. სულა როგორია? ხო. მოდით. 4 ძროხა მომყავ და ერთი ცხარი. მოდით, წამოდით. ხო, ხედავ. ხო რა. ნენელა უნდა წახვიდე ბიჭო, ტკი არ უნდა მიადგა. სახლისკენ შემილია ყურება? ხო, აი ეგრე. F5-ს დააწექი ერთხელ და უკან ხო ხედავ რა, როგორცაა შენ. მეთქე ცხარი წავიდა. მოდის ძროხა. მოდით, თქვენი დედაც. მადე და რო გადაგეჭრა შილამერო ბავშვი. ეკეთა წასულიყავ ესე. უკან ჩამოგჩა ძროხა. მოდით. უსუნე, ხა. უსუნე, წამოდი. სახლისკენ არ მოდივარ? ხო, ბიჭო, ნელა იარე რა. ნელა დაგივარ. რა, ჩემზე რამდენი ხელით ადრე წამოხვედი და დაგეწი. ასე, ავიდეთ ახლა აქ. მოდით. აუ წადი მალე იქით ბიჭო. იქით ამ ხარეს გაჭერი იქით, წადი ის. უსუნე ძროხა. წადი თუ გინდა მე წამოვიყვან. იყოს მე მოყავ. ჩემთან არ მოვიდეს ახლა. მოდი ახლა. მე ასე გავჭარე მეჩვენია. არ ჩამომჩეთ. მოდი ახლა. წამო, მოდით. 4 ღორი და 1 ღორი კი არა ძროხა და 1 ცხარი. შეიყვა მიდი. არ გაიქცე ბიჭო, თორე აუ ერთი ჩამომრჩა, მოდი.
მოდი წამო წამო აუ არ მოდის ეს ბიჭოე აი წამო მოდის სო მოდის ესიც მოდის წამო ორივე გააღე ბიჭო აუ ეს გამიქცა შენ გამო რანიკა ორივე გაღებულია მაგრამ უი დაპლაცა გვერდზე ბიჭო იმას მე მოვიყვანო სენ შევიყვანო შედი შენი მამას მიაფსი გადი ნიკა გადი მოაწექი ბიჭო შენ მოაწექი მოდი შენ ეს დაიჭირე მოდი აიღეს გეჭიროს მე მოდი თაკი აუ შენ ხურბალი არ ევასება ხო ხედავ მოდი შენ წადი შენ იმას ქენი ნიკა წადი შენ ეგ სხვა ხელში რამე სხვა დაიჭი და წადი შენ წადი თორე შენზე გადმოგთ ყურადღება წადი ბიჭო შენ მოდით აჰა შენზე გადმოიტანა ყურადღება რა წადი შენ ბიჭო სახში წადი ხორი არა ძროხა ეს შემოდი თქვენი მამას მიაჩვით ხა მოდით მოდი ნიკა აი მას გვერდიდან მოაწექი რა აი მაგ ძროხასო აბა წავიდა კაცია ღორები შეთხევა ღორი არა ძროხაა ბიჭო ეს ხა ძროხები შეთხე ო ესე მიდი გადი გაიცი ბიჭო აუ შენი მოდი მოაწემიდი შენ ნუ ტყავი შენი ეგრევე შემო მე ჩამკეტა ნახე არ გინდა ტყუპო ჰა მოიცე ხლა ის ერთიც უნდა მოვიყვანო სანამ წასულა შენ არ გიჟიკი არა წამო მოდი აი ეს ხო დადგები აი ეს F5-ს ორჯერ დააწვევი წინ და ხო ხედავ ასე ანუ აი ასე არ მოკლა ნიკა თორე მაგრაქცი რაზე ჩაარტყი შეერთყევით კი გადი ბიჭო ეხლა აღარ მომდევს რა წამო ბიჭო ხორო კიდე დაძროხა ო შენი გამსდელიც არა ეხლა შენ ბიჭო მათ ხო არია წავალ კიდე მოვიყვან ხო შენ ძორხები შეაჯვარე მიდი ხო წესიერად ხელა ცხარს არ მიასაქნა თორე ის ეგრე გულებით გასკდება აუ მასტოპრეიტა რა უასრული ოპა აქაც მაგარ ყოფილი ნიკა ხბორი თუ ხბო აი მე რა მაგ აი მოდით ძროხებო მოდით ეხლა ჰა მეგდიოთ მოდით აი მე რა მაგ თქვენი პაპაი მოდით თქვენ დედაც ეს სამი უკვე აქ არის მოდი აქ ძროხა მოდი შენა ფუჩინა მოდი წამო წამო ძროხა ესე ვიაროთ წამოდით ეს მე-5 წავიყვანოთ იქნება ეს 4 უკვე წამო ისე ვიქ ფშუ წამო ბიჭო წამო შენი მამას მიაჭვი მოდი აქ აუ ამის გამოსხები გამიხსნენ რა იყავი მოვალ აუ აღარ მომდევერ ბიჭო აი თქვენი პაპაც ესენ შეწამოიყო ნიკა რა ეგ 4 შეწამოიყო არა იქ თაბხარისაა სახლი იქით მანდეთ არა ბიჭო იქით აი ეგრე აუ რა სანამ ეს წაიყვას არ მომდევენ ეს შობელ ძაღლები რა აი ეს 2-3 მოდი აქ
აი ეს აუ გაუამათ მე მიყავ ბიჭო ის წადი შენ სხვაგან ხამდება ბიჭო არ მოკლა ზობების წამოშენ დამიცავი მოდიან კი მოდიან წამ არ დაარტყა ბიჭო თუ უჩემი წამოდი თქვენი დედის აი ჩვენს აუ ამათი დედაც რა დავიტანჯე ამათი მოდი აქ შენი საჭმელი მაიც ბექრება მოდი აქ ბიჭო ხო შევეჭორეთ ხოლმე ხო და ეგრე გავამრავლოთ რა მოდივარ ეხლა თორე ძალიან დაღამდა მოდი გაანები მიყარე მაგრამ გაგასრო ვაი მე ზომბი სხვა იყო ნიკო ალე სახში ანუ აი ძინო მალე ხო დააწი ჰა ბიჭო ხეებზე წავიდეთ ეხლა ბიჭო ჰა მოკლედ ეს იყო ძროხებს მოყარა და ეხლა მიდივარ ხეებზე იმიტომ რომ არა გვაქვს ჭირს ამსო არა ჭირს მაგრამ არა გვაქვს ხეები და მაგმოჩი აკრობაცია გავაკეთე ეს ხარი ნახე რა არის ბა უცხოური შემოგვეყარა და მოკარა ჯერა აუ ცხარი და ზრუხა არ იმოშვება თინდი ერთმანეთში ვაჭამე და ეთქშენ მანახებ ქათმების სტოპასადა ხო მე განახებ რა სადასტაუნი ხო შეგიძლია ეხლა დაგვყანო არა იმიტომ რომ ძალიან შორსაა ნიკო ხა მე ვიყავდი შენ მარტო წაგარში ვერა ანუ რამდენია ვიდეოს უყურებდი და ისე გნახავდი ვიდეოს არ ვიღებდი იღებდი მაგრამ დააპაუზე არ ვიღებდი პირველ ეპიზოდში მანდ YouTube-ზე რო ვაკეთე დღეს ვაკეთებდი შელამი მაღარო დავსრულებდიო რატო ცოტა მაღაროშიც ჩავიდი კანიონში ვიყავდი წამო მაშინ იქეთ ზროხები რო იყო რაღაც მაღარო იყო ბიჭო მაჭანკალი ნახე ჩემთან ტოპ მოდი კრიპერი ბლინ მაჭანკალი არა შფოთა კრიპერი და შფოთა კი კრიპერი და შფოთა მეთქი მაჭანკალი ბიჭო ხო გითხარი მაჭანკალი მეთქი თორჩები ბიჭო დადე რა ამარ კინა დაინახოს იმენა დაშეკიდია რა აუეთი დაიმოდი მაპონინა რა აქ წყალი ჩამოდის ნახშირიც მოტეხე ბიჭო აქ ეხლა მე ისმი და ნახშირი აი აქეთ იყო სადღაც ვიც სადაც არ ნახშირი ბიჭო აქ სრულდება მაღარო ვიც კაც მიდი კანიონში წადი და ტიპო მოვალ ცოტა რომ აღავსავი გონი არა ისა გარეთ ხარი რავო კანიონში მიდივარდე მიდი ტიპო მოვალ ხედავ ჩემს დაბნახარ
რაზე გახვედიე? შემოვასწავლე. აჰა, სწორად. კანიონში ვიყავი. სადაც ის კანიონი. კანიონზე რაღაცა. დაინახე სადად ომლამერმა ისინი ჩემი. ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. და აი ვაგზავნეთ ისევ აქედან, ნიკა ხომ აღაროში ხარ? რატო გახვედი? არ გასულა. აღაროში ვარ. მოიცა ვიდეო, თორჩები დადგიხოლე. საჩი ხვედი აქ? კანიონი ვარ. ლოლ. აი კანიონი. აბა, კანიონი შეიძლება. მოიჯერ სახლი მოპოვნი სად არის ბიჭო? აუ ძალიან შორს წამოხ. საი ვიცი და მოგაზრდილი. არა, წერა ქვი მინდა ბიჭო კიდე. აუ ხედავ სახზე. კანიონი ეკაითაა მოიცა. მოდი. სადა ხარ? მახსიერებია მარტო. და მეგონი კიდე არის, მაგარი მაგაროთო დადეპენდი მალე. აი კანიონთან მივედი. მალე შენ დადეპენდი. წერა ქვი უნდა დამოვიყო და ცული ჩავდე მოიცა. სადაა კანიონი? აი ეგრე წადი უკან და ნახე. ჩასასვლელი. არ გვაქვს ბლომდე, გამოკვლეული ეგრე თქვა. გამოსაკვლევად მიდივარი. მაინერობის დროა? ჩახვედი უკვე? ხო. საიტავით, აქეთ ვყავით, აქეთ ვყავით. აი აქ თან ვიყავით. თუ ვიყავით, ვიყავით. ზომბის ხმა ისმის. ვიყავით? ხო, აბა ეს შევიდეთ მოდი ახლა. აუ ეგ წყალი ხო დავწყვეტიეთ არა? დაიმონდი საჯადაბაში გავიყავით. ესეთ მაღაროში ეგრე არ არის და აი კრიპერი იქით ახლა. აქ კი ვერა მოვა მაგრამ. არ ლავას ჩაიწვა. ბიჭო უკრიდან ლიკა. დაბრუნდეთ. დაინახე, აი კრიპერი ბიჭო. სად არის? აჰა, ზომბიც გაიყოლა. არა. შენი მათხოვარი დედის. მე არ მილაგავს. რაღაც კი არ რაღაცა კანიონებს და ჰა? შეგა მოკდი? არა. და გაკლდა. მაგარი ადგილი იყო. მიდი და მოვალ. როცა აქეთ ვიდევ თორჩი, მე აქეთაც ვიდევს. აი აქეთ არ ვიყავით ნიკა. საით? აი ეხლა სადაც ვარ. აი იქით მარჯვნივ. აი ში. გაუმოტეხავ. საით? აი აქეთ მხარეს არ ვიყავით. არ ვიყავით. ვაიმე კრიპერი ჩემი. უკან, შენს უკან იყო. გამოიწი რა. აუ, ყოფილი ვარ თაქტო. საიდან შევხვდა? მაღლა თორჩები დევს რა მოხალ. მე ახლა რა გვინდა?
რამდენი ლეველი ხარ? 23. შენ? 13. აუ ერთი ვიდეო უნდა დაუთმოთ მაღაროს რა, კარგაბლომად გვინდა ნივთები. ზოხადა მაღაროში ჩასული. ჯერ რა დროს მაგაზე ფიქრია ბიჭო. აი აქ მართლა არ ყოფილა ბიჭო, ბიჭო რა ხილა. ნიკა მოდი ორად იყოფა გზა მარჯვნივ და მარცხნივ. მე მარცხნივ წავალ ახლა. მაღლა. ამ ხილაზე ვარ ჩასული. რა დროს ეგას ბიჭო გამურა. გული გამისხდა. მე დაბლა ჩავხარე. თორჩები გაქვს? კი, რამდენი? 21. მე ცოტა მომე 12 წელი მაქვს. აიცა ეგამჯერა დაგეკორდე. ხანახში ამივი. ხანახში მოდი. ცოტა დაბლა ჩავხარე. შეშეთხოვეთ იქ რემონტ ხوار გწო. აჰა. ეს არის ბიჭო მაჭარკალი, მოდი შენ პატარა. დაინახე რა ნაგალე, დაინახე რა. კიდე რა იყო დაძმანი ხარ ჩემი, რა გინდა შენი დედი. მაჭარკალი ანუ პატარა ზოგზე იძახი, ხო? კინები უფრო უმეტესად არის, ეხლა დაგებოდებით მოვლე.